მე ფაქტობრივად ვიხილეთ დემოკრატიული, ასე თქვა, სამყაროს გაერთიანება ნატოს კოალიციის ირგვლივ, გეოგრაფიულად დაწყებული კანადიდან დამთავრებული სამხრეთ კორეით, ახალი ზელანდიით, და მნიშვნელოვანია, რომ ამ დემოკრატიული ღირებულებებზე დაფუძნებული საერთაშორისო თანამეგობრობის ნაწილი არის საქართველო და მასთან პარტნიორობაში მოიაზრება. ეს არის ძალიან გრძელვადიანი პროცესის, ასე თქვა, შინაარსი და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საქართველო აი ამ სამყაროს, აი ამ ნაწილთან ერთად არის მოიაზრებული, როგორც მისი პარტნიორი და მომავალი ნატოს წევრი. ნატოს ღია